მოკლედ აი ეგ უმიზნებდი ცოტა ოდნავ დაბლა მიაქვს რა. 1 2 3 4 5 6 7 ტყვია. დანარჩენი კიდე გეტყვით, რომ ესეთი რამე საერთოდ თუ არ არის დაზიანებული, არ უნდა მოხდეს. თვითონ ტყვიის კედელი თხელი იყო შეიძლება, გასყდა ტყვია, ეგეც არ ვიცი ეხლა შიგნით გაიჭედა ლულაში თუ არა ის რაც წავიდა, მაგრამ ფაქტია რომ უკან გამოიტანა ნამწვავის ის რა ქვია. თვალი ვერ დამიზიანა, აი იმიტომ არის საჭირო ბალისტიკური სათვალები გაიკეთეთ ხოლმე. მე ძალიან მივქარა რომ არ ვიკეთე, მაგრამ აი ესეთი რამე ეხლა ყურში ეხლაც მიწივის. მეორე ვნახე, ერთხელ იყო კარაბინის ტყვია გაუსყდა, გადატევნის დროს აწვებოდა და გასყდა და დაეჭრა ხელი და ყურის ისინი გაუსყდა რა ქვია აპკები.